გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტი ტელეკომპანია გურიის ეთერში. სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. ხელისუფლების ახალი ინიციატივით 1 სექტემბრიდან 5 წლამდე ბავშვები ჯანმრთელობის უფასო დაზღვევას მიიღებენ. აქამდე ეს შეღავათი მხოლოდ 3 წლამდე პატარებზე ვრცელდებოდა. ინიციატივის თანახმად ბავშვებისთვის სრულად იქნება დაფინანსებული კარდიოქირურგია და ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა. სექტემბრიდან უფასო სამედიცინო დაზღვევით ასევე ყველა პენსიონერი 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი და სტუდენტები ისარგებლებენ. მთავრობის ინიციატივის შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან. წარმოგიდგენთ ოზურგეთის მაჟორიტარ დეპუტატს ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ გოჩაშანიძეს. ბატონო გოჩა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონი გოჩაშანიძის ოპონენტია ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატების წევრი ბატონი ლევან ვებხვაძე. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები ჩემს ოპონენტს და მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, რომელიც ახლა გვეყურებს. დიდი მადლობა. ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ თავდაპირველად ჩვენ სტუმრებს ექნებათ 25-25 წამი იმისთვის, რომ თავიანთი პოზიციები გამოხატონ დღევანდელი გადაცემის თემასთან დაკავშირებით. შემდეგ დეპუტატებს დაუსვამ სამ კითხვას, რომლებიც მათ თავად შეადგინეს ერთმანეთისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ბატონებო, რომ პასუხებისთვის ასევე 25-25 წამი გექნებათ. თუმცა სანამ კითხვებზე გადავალთ, პოზიციებით დავიწყოთ. ბატონო გოჩა, გისმენთ. ჯანდაცვის რეფორმა. სფერო, ჯანდაცვის სფერო, რომელიც მთავრობის უმთავრესი პრიორიტეტია, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს ჯანდაცვის სფეროში ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების შეთავაზებას ჩვენი მოსახლეობისათვის. მაგრამ უმთავრესი ხარისხიან სამედიცინო მომსახურებასთან ერთად არის მისი ხელმისაწვდომობა. აი ეს საკანონმდებლო ინიციატივაც, რომელიც უმრავლესობიდან იქნა წარმოდგენილი, სწორედ ხელს უწყობს ხელმისაწვდომობას. დიდი მადლობა, ბატონ ლევან, გისმენთ. მე არ ვიცი რატო უწოდებთ ამას სამთავრობო ინიციატივას, იმიტომ რომ ორი წელია ჩვენ ქრისტიან-დემოკრატებს გვაქვს გეგმა, რომლის მიხედვითაც ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი იმათვის დაზღვევის ფორმით, რომ ისეთი კატეგორიის ადამიანებისთვის, მოქალაქეების, როგორც არიან პენსიონერები, პირველი მეორე ჯგუფის ინვალიდები, არასრულწლოვანები ან 18 წლამდე, მათ შორის არიან ვეტერანები, მათ შორის არიან დევნილები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს რაც გაკეთდა, არის მხოლოდ ნაწილი იმისა, რასაც ჩვენ თავაზობთ. დიდი მადლობა, თქვენ დრო ამოიწურა. ახლა კითხვებზე გადავიდეთ. ბატონო გოჩა, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა. ასაკობრივი პენსიონერებისა და 5 წლამდე ბავშვების დაზღვევასთან ერთად, რატომ გამოტოვეთ სხვა საპენსიო ჯგუფები, ისეთები, როგორც არიან მეორე ჯგუფის ინვალიდები, მარჩენალ დაკარგულები, მრავალშვილიანები, რეგრესის პენსიონერები და ასე შემდეგ? მე თავდაპირველად ვახსენე, რომ ეს არის ჯანდაცვის სისტემის რეფორმა და რეფორმის პროცესი მოიცავს, რომ მსგავსი სახის შეღავათები, მსგავსი სახის დაზღვევის პაკეტით სარგებლობდეს ეტაპობრივად საქართველოს ყველა მოქალაქე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ვერ შეძლებს ყველა მოქალაქის უზრუნველყოფას, მაგრამ პირველ რიგში აღებული იქნა და წარმოდგენილი იქნა ინიციატივა სწორედ პენსიონერების, ყველაზე შეჭირვებული ჩვენი ასაკოვანი ადამიანების და იმ ბავშთა ფენისა. დიდი მადლობა, ბატონ ლევან, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა. ეთანხმები თუ არა, რომ ხარისხიანი ჯანდაცვა საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, ყველა სოციალური ფენისთვის თანაბრად ხელმისაწვდომი უნდა იყოს? ჩვენ სწორედ ამ პრინციპიდან გამომდინარე ვთავაზობდი ჯერ კიდე ორი წლის წინ იმ მინიმალურ, ასე ვთქვათ, პაკეტს, რომელიც აუცილებელია ჩვენი მოქალაქეებისთვის და იმ მინიმალური, ასე ვთქვათ, სოციალური ჯგუფების მიხედვით, რომელიც მე ვთქვი და მათ შორის არიან ის ჯგუფები, რომელზეც ჯერჯერობით ეს დაზღვევა არ ვრცელდება. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ იყო რაღაცა გამოტოვებული, მაგალითად 18 წლამდე ინვალიდები არ იყო გათვალისწინებული, ჩვენ ინიციატივით ჩაიდო. იმედი მაქვს, რომ ყველა ეს ინიციატივა ასევე იქნება გათვალისწინებული. მადლობა, ბატონ გოჩა. აპირებთ თუ არა ქრისტიან-დემოკრატების ინიციატივის განხორციელებას, რომელიც უკავშირდება ქვეყანაში ყველაზე დამსახურებული ადამიანების, ვეტერანების დაზღვევას სახელმწიფოს ხარჯზე. თუ სახელმწიფო დაზღვევაზე და აი ამ პაკეტზე ვისაუბრებთ, არ შეიძლება მხოლოდ შემოვიფარგლოთ კონკრეტულად აი ამ საკანონმდებლო ინიციატივით, რომელიც პენსიონერებს ან 5 წლამდე ასაკის ბავშვებს ან თუნდაც სტუდენტების დაზღვევას შეეხება. სახელმწიფო ახორციელებს მიზანმიმართულ პროგრამას სოციალური დახმარებისა, სხვადასხვა სახის პაკეტების შეთავაზებისა, მათ შორის ვეტერანებისათვის, და ასე რომ ეს ინიციატივა და ეს მიმართულება აუცილებლად უნდა იქნას ახალი. მადლობა. ბატონ ლევან, თქვენი აზრით, პენსიონერების დაზღვევა ნიშნავს თუ არა მათთვის გარკვეული შეღავათების მინიჭებას და მაღალი ხარისხის მომსახურების შეთავაზებას? პენსიონერების დაზღვევა უნდა ნიშნავდეს მათთვის იმ მინიმალური საჭიროების დაკმაყოფილებას, რომელიც დღეს, რომელიც წინაშე დღეს პენსიონერი დგას, და ამ პაკეტით, რომელიც არის წარმოდგენილი,
მაგალითად წავლებთან დაკავშირებით იქნება მუდმივი პრობლემა, იმიტომ რომ იმ წავლების ნუსხაში ჩავნათოთ უმთავრესი წავლები, ძალიან ბევრი წავალი არ შედის, მაგალითად ანტიბიოტიკები მაგალითად არ ხვდება, ძალიან ბევრი ის წავალი რომელიც ამ ასაკში არის საჭირო არ ხვდება და შესაბამისად ეს ადამიანები პენსიონერები დარჩებიან სრულყოფილი ჯანდაცვის გარეშე. დიდი მადლობა ბატონ გოჩა. რა პრინციპით ხელმძღვანელობდით, როდესაც ერთი და იგივე კატეგორიის ასაკობრივი პენსიონერები ასაკობრივი ნიშნით დაყავით და პენსიის გაზრდის ღირსად მხოლოდ 67 წელზე მეტი ასაკის ადამიანები მიიჩნიათ. ამ შემთხვევაში საპენსიო თანხის და საპენსიო მოცულობის ზრდა შეეხო შესაბამისად მამაკაცების და ქალბატონების ასაკობრივ ზღვარს, რამე თუ მამაკაცები უფრო გვიან 5 წლით საქართველოს კალენდარულ და შესაბამისი ნორმატიული დოკუმენტებით 5 წლით უფრო გვიან გადიან, ასე ვთქვათ, პენსიაზე და ვიდრე ქალბატონები და შესაბამისად ზრდა შეეხო აი ამ კონკრეტულ მიმართულებას. დიდი მადლობა და ბოლო კითხვა ბატონ ლევას. ბატონ ლეონ, ქვეყნის ბიუჯეტიდან ჯანდაცვა და სოციალური სფერო თითქმის 1 მილიარდ 800 მილიონი ლარით ფინანსდება. ადასტურებთ თუ არა, რომ ჯანდაცვა ქვეყნის პრიორიტეტული მიმართულებაა? ჯანდაცვაზე იხარჯება 325 მილიონი, სოციალურ ნაწილზე დანარჩენი, ჯანდაცვა თავისთავად არ არის პრიორიტეტი, იმიტომ რომ იხარჯება მხოლოდ ჯანდაცვაზე იხარჯება მხოლოდ 325 მილიონი, რაც არის ძალიან მცირე იმასთან შედარებით, რაც ამ ქვეყანაში არის საჭირო. ამიტომ პრიორიტეტებში მოდი ნუიდავე და ნუიკამათებ. რაც შეეხება პენსიებს, რაც ბატონი გოჩა საუბრობდა, აღაც პრობლემაა, იმიტომ რომ 60 წლის ქალბატონი 7 წელი ნაელოდოს გაზრდილ პენსიას, რასაც მამაკაცი მხოლოდ 2 წელი ლოდინი მოუწევს და ეს არის დაჩაგვრა ქალბატონებს. და ბოლოს თქვენ ასევე 25-25 წამი გაქვთ იმისთვის, რომ შეაჯამოთ თქვენი პასუხები და პოზიციები ამ თემაზე, ბატონო გოჩა, გისმენთ. მოდით შევეხოთ ზუსტად აი ამ თუ რას მიიღებს უშუალოდ თითეული პენსიონერი ამ სადაზღვევო პაკეტიდან. როგორ შეიძლება მისი მდგომარეობა? თუ ადრე მას ჰქონდა თუნდაც გადაოდებელი სიტუაციის დროს სამდღიანი ასე ვთქვათ რეაბილიტაციის კურსის საშუალება, ახლა ეს ვადა საერთოდ გაუქმდა. თუ ადრე ჰქონდა 50 ლარიანი მედიკამენტებით მკურნალობის საშუალება, ახლა 200 ლარამდე გაიზარდა. გაიზარდა 12000 ლარამდე გადაუდებელი ოპერაციის და ასე შესაბამისი მკურნალობა. მადლობა. ეს თქვენ რა ამოიწურა, დიდი მადლობა ბატონ ლევან, თქვენი 25. ჩვენი მიზანია სწორედაც ის პროგრამა განვახორციელოთ, რომელიც ჩვენ 2 წლის წინ დავდეთ, რაც გულისხმობს ყველა იმ სოციალური ჯგუფების უზრუნველყოფა და დაზღვევით, როგორც არიან არამხოლოდ პირველი ჯგუფის ინვალიდები, ასევე მეორე ჯგუფის ინვალიდები, მარჩენდა დაკარგულები, ანუ ვინც სოციალურ პაკეტს იღებს, ამასთან დევნილები, ასევე ის კატეგორია მოქალაქეებს, რომლებსაც ყველაზე მეტად ჭირდება სახელმწიფო მხარდაჭერა და სამწუხაროა, რომ ამის პოლიტიკური ნება არ არის, რომ ეს ყველაფერი ეხლავე ვერ განვახორციელოთ. ბატონებო, კიდევ ერთხელ მინდა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.